ახლა მინდა გაგაცნოთ ვაჩე ღვინიაშვილი, რომელიც არის არაჩვეულებრივი პოეტი და განსაკუთრებულად იყო მასთან მისული და გაგვაცნობს ახლა უკეთესად. როცა თბილისში წინწყარო გესმის, როცა მთაბარი არტყავებია და ლაქტიონის თვარე გვიყურებს უკვე სათქმელიც არაფერია. პატარა მაგრამ დიდი გულიკვეთ. თეთრი მტრედები გზას გულოცავენ ჰიმნი ჩაგვესმის ყურში და არწივი მაინც ღიღინებს ჩვენთვის თვარე მართვე რომ ეშვა ჩვენ საქართველოს სალამურს ჰანგი გამოეცვალა ჩვენ გურის სიმი არ გაცვეთილა და საქართველოც არ გარდაცვილა ლექსები ისევ ცხოვრობენ ჩვენთან და მთებს მაღალს ჯერ არ უძინია ჩვენ ხევში ისევ სიცოცხლე მღერის ლომისას ქვები ამღერებია კაცბეთ ხრუბელი მოხფერებია კახეთს ყურძენი შეხმატებია ღვინო ძველია და ღვინოდ რჩება საქართველოს ხმა ჩვენი გენია ჩემი პირველი ყველაზე კარგი ლექსი ალბათ 10 წლის ასაკში დავწერე მაგრამ გამოვაქვეყნე 11 წლის ასაკში პოეზიის სიყვარული შემოვიდა არ ვიცი არ მახსოვს როდი შემოვიდა მაგრამ ზუსტად ვიცი რომ შემოვიდა და ახლა აქ არის და არ გავა 100 წელი სანამ არ მომიდება საიდანაც მომდის ხოლმეს სიტყვების მარაგი და მე ვიყენებ აი ემოციის და მიხედვით რა ემოციაზე და იმ ემოციის ლექსებს ხანდახან რომ კითხულობ გალაქტიონის ლექსებს ან ვიღაცის ლექსებს რომ შემხვდება რომ უსმენ მაშინაც მომდის რომ მე მინდა შევქნა ესეთი უფრო მაგარი და მაშინ მომდის ხოლმე ემოციასთან უფრო დაკავშირებულია ჩემი მუსიკა. ბევრი მოთხრობა მაქვს ჩანიშნული ფურცელზე და ჩანიშნული ბლოკნოტში. ეს კიდე არის ჩემი პოემა და ამ პოემას დავარქვი იდუმალი ტრფობა. ნუ რაც ხდება იმას არ დაგასპოილერებ. და თვითონ პოემა კიდე მინდა რომ დავასრულებ ამ თელოულში წერას ამ პოემის მე მინდა რომ დავბეჭდო და იყოს ჩემი პირველი დაბეჭდილი წიგნი დავარქვათ მოდი პოემა უფრო ეს არის ისაგნია სადაც მე დავდივარ კვირაში სამჯერ და ვიღა ძალიან დიდ ენერგიას იმღერიდან ეს არის ხალხური ანსამბლი მართვე სიმღერა ჩემს ცხოვრებაში შემოვიდა ბაღის პერიოდიდან ძალიან მიყვარს ხალხური სიმღერა ლექსებს მღერი, სახიობობაც მინდა, ფეხბურთს თამაშობ, ხატრობაც მინდა. ამდენი რაღაციდან, რომელი ავირჩიო, ვერ ხვდები, იმიტომ რომ ამას რო ავირჩიო, მე ამდენს რომ მივატოვებ, მეწყინება. ამას რო ავირჩიო და მე დანარჩენს რომ მივატოვებ, ისიც მეწყინება. და იმას რო ავირჩიო და ამას რომ მივატოვებ, ეგრეც ძალიან მეწყინება და ვერ გადავწყვეტა და ალბათ დრო მიჩვენებს, რომელში ამოვყოფ თავს და რომელში იქნება ჩემი თავი ყველაზე სუპერ ასე თქვი. მინდა რომ სამშობლოსთვის გავაკეთო რამე. რომ სამშობლოს მინდა რაღაც შევძინო. ანუ რაღაც ვაჩუქო, ბევრმა ილია ჭავჭავაძე მაჩუქა რაღაცები, შოთა რუსთაველმა ვეფხვის ტყაოსანი, ანძორ ერთომა იშულმა ხალხური სიმღერა და გუბუნა და იაკობ გოგებაშვილმა აიია და დედაენა და დარჩინა და აი მეც მინდა რომ ისეთი რაღაც გავაკეთო, რომ ხალხს თავი დავამახსოვრო და ჩემი სურვილიც ავიხდინო რომ მე სამშობლოს ყოლაში, სამშობლოს განვითარებაში წვრილი შევიტანე. ბავშვებს ჩევას მივცემდი, დარჩევასაც მე მეუნებიან ხოლმე. და როცა ვფიქრდები ხოლმე, მაშინ მეუნები ხოლმე, რომ არ მინდა მეზარება, მაგრამ როცა ვფიქრდები, მართალს მეუნებიან 100%. უსწავლელად არაფერი არ ამბობ. მშობლებს ურჩევდი რომ არასდროს არ დაიზარონ
შვილისთვის პატარა რაღაცაც კი. ვინც ჩემ ცხოვრებაში წვრილი შეიტანა ამ დონემდე მოვსულიყავი, რომ ეხლა მე აქ ვზივარ და მე მიიღებს და მე თქვენ გელაპარაკებით, აი ეს ვისი დამსახურებაც არის? ანუ ვინ ადამიანების, ანუ რომელი ადამიანების დამსახურებაც არის? ყველა ძალიან მიყვარს და ძალიან დიდი მადლობა, რომ აი ამ დონემდე მომიყვანეთ.